მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება თქვენი მოლოდინები და სამყაროს თანადგომა. თქვენთან მიმართებაში რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება და თქვენი მოლოდინები რაღაც არსებული სიტუაციიდან და სამყაროს თანადგომა. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო. ეხლა ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია და გამოგადგეთ. ნახოთ, რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება ჩაფიქრებული სიტუაცია და სამყაროს თანადგომა. როგორ ხედავთ? სამყაროს თანადგომა თავიდანვე ამოვიდა. თავიდანვე ამოვიდა სიტუაცია სამყაროს თანადგომა, მაგრამ სიფრთხილეებიც არის საჭირო. ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა. თუმცა სამყაროს თანადგომა არის, მაგრამ რაც თქვენზეა დამოკიდებული, ის უნდა გააკეთოთ ფრთხილად. ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა. რამდენად წყალქვეშა დინებები არის. არ აღმოჩნდეთ, როგორ გითხრათ, აი რაღაცის მსხვერპლიცით, რაღაცა სიტუაციის მსხვერპლი არ აღმოჩნდეთ. მოდით ნახოთ, სიტუაციის მსხვერპლი ვახსენეთ და როგორ გახართ თქვენ ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით. და თქვენს კარგად იცით, რა სიტუაციაზეა საუბარი. სიტუაცია, რომელსაც ელოდებით. რანაირად, როგორ, რისთვის, რა მოხდება. სიტუაცია. გამოსცეთ თქვენი ეჭვიანობა, თქვენი ფარული ფიქრები, რაც არ გასვენებთ. კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. თქვენი ოცნება, თქვენი ფარული ფიქრები და მესამე პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე როგორც იდუმალი ისე ჩანს. პიროვნება. კარგით. ამ პიროვნებაზე ინფორმაცია. პიროვნებაზე ინფორმაცია. პიროვნება, რომელიც ბედნიერად გრძნობს თავს ამ ეტაპზე. ჩანაფიქრის ასრულება უჩანს ამ პიროვნებას. მის ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება. და ეს ამოვიდა თქვენ ჩაფიქრებულ მამაკაცთან დაკავშირებით. აბა თქვენ, თქვენ როგორ ამოდიხართ ამ ჩაფიქრებულ მამაკაცთან დაკავშირებით? თქვენ ამოდიხართ აი ასე, ბედნიერი. ბედნიერი, რომელმაც მიიღეთ რაღაცა ბედნიერება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. არ არის გამორიცხული, რომ დადგეს ფეხმძიმობაც, ვისაც უნდა ბავშვი. ეს ინფორმაცია სწორედ მათთვის არის, ვისაც ბავშვი უნდა. სამყაროს თანადგომა, მადლისთვისა. არის თუ არა ეს ბედნიერება ის, რასაც ნატრობდით ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით? აბა ვნახოთ. არის თუ არა ეს ბედნიერება ის, რასაც ნატრობდით? კი ბატონო, არის ეს ბედნიერება. ცხოვრების დინებას მიყვებით და კმაყოფილი ხართ თქვენ, მაგრამ რაც თქვენ სულს გიფორიაქებთ, არის ის, რომ თქვენი ეჭვები მესამე პიროვნებასთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ, რამდენად სერიოზულია ახლა ეს მესამე პიროვნებასთან კონკრეტული პიროვნების ურთიერთობა. აბა ნახოთ, რამდენად სერიოზულია. რამდენად სერიოზულია. რამდენადაც აქ მთვარე ამოვიდა, ეს უკვე წარსულს ნიშნავს. წარსულში. როგორც ეტყობა, ეს ურთიერთობა იყო წარსულში. ხოლო ეხლა თქვენ ხართ. კარგით. ნუ დაიხურა ეს თემა, ვინაიდან წარსული ყოფილა, აქ ესე გამოჩნდა. ეხლანდელი აწმყო, ჩანხართ თქვენ და ეს პიროვნება. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. რატომ, რისთვის, რანაირად, ესე იგი ჩვენ ვეკითხებით სიტუაციას. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ჩანს ამ პიროვნების გრძნობები. თუმცა მთლად სუფთ არ არის მისი გონება, მისი ქვეცნობიერი, მისი აზროვნება. ვერ ვიტყვი, რომ ძალიან კრისტალური ადამიანია და ძალიან ნუ სიყვარულით გიჟდება მეთქი თქვენს მიმართ.
რამდენთაც მისი გონება არის ცოტა იყოს რაღაც პატარა ეშმაკებით დახუნძლული, ეშმაკუნებით, კუდიანებით. შეიძლება ნებისმიერ დროს გადაუხიოს ამ ადამიანმა გვერდით, მაგრამ ვნახოთ, აბა შევხედოთ, რამდენად სერიოზული იქნება ეს გადახვევა მისი. ვნახოთ. არა, არა, ეს არ იქნება სერიოზული გადახვევა, ეს იქნება ძალიან ისეთი ბავშვური გატაცება. ამას არ აქვს მნიშვნელობა, რა ასაკში არის ეს პიროვნება. შეიძლება ნებისმიერ ასაკში ადამიანმა დაუშვას ძალიან ისეთი ბავშვური მიამიტური ნაბიჯი გადადგას. ეს იქნება მხოლოდ ძალიან ისეთი შეცდომა, თუ როგორ გითხრათ, რა ვიცი, ეს შემთხვევითობა, მოდით ასე ვთქვათ, შემთხვევითობა, შემთხვევითობა. ეს არის ცისარტყელას პაჟი, წინ და უხედავი. და სათაშორის აი ამ ნაბიჯმა შეიძლება ამ პიროვნებას ასწავლოს ჭკუა. ეს ნაბიჯი შეიძლება იყოს მისთვის საბედისწერო. შემდეგ რატომ ხდება ეს? დავიწყოთ, რატომ, რისთვის, რანაირად, რატომ ხდება ეს ამბავი? გაზიარება. რაღაცას დიდი დოზებით აძლევთ ამ პიროვნებას. ეს არის თქვენი სიყვარული, თქვენი სითბო, თქვენი ალერსი. და ეს პიროვნება თვლის, რომ ასე უნდა იყოს, რომ ის ამას იმსახურებს, და სხვანაირად როგორ შეიძლება. სწორედ ეს არის, რომ ათამამებს ამ პიროვნებას და ცოტა არ იყოს მოსაწყენი ხდება ეს ურთიერთობა მისთვის, სწორედ აი ასეთი დამოკიდებულების გამო. თქვენ იხარჯებით და მინდა გითხრათ რჩევის სახით, რომ შეინახეთ თქვენთვის ცოტა შეინახეთ, ცოტა ეკონომია გამოიჩინეთ სიყვარულის გაცემასთან დაკავშირებით. ცოტა რაღაც სამოძრაო სივრცე შემოიტოვეთ თქვენთვის, პატარა ეშმაკობა. მთლიანად ნუ გაიხსნებით, ცოტა რაღაცა წაუკითხავი რაღაც ფურცლები დატოვეთ ამ პიროვნებისთვის, რომ უფრო მეტად საინტერესო გახდეთ. ეს საჭიროა და ეს აუცილებელიც არის, რომ მთლიანად გული არ ამოიღოთ და არ აჩუქოთ თქვენს რჩეულს. წინააღმდეგ შემთხვევაში მიიღებთ აბსოლუტურ მოწყენილობას და რას იცით, რომ ურთიერთობა გაუფასიურდება. როგორ წაკითხული წიგნი შეიძლება ისე დაგხუროთ და გადაგდოთ გვერდით. ჩვენც ასე ვართ, ქალებიც ასე ვართ. ადამიანი, რომელიც გაგვეგება ფეხქვეშ, სწორედ ის არ გვინდა. ასე არიან მამაკაცებიც, რატო გვეგვერს, როცა მოწყინდებათ ხოლმე ჩვენთან ურთიერთობა. ეს იმიტო ხდება, რომ ძალიან გვიყვარდებიან ისინი, ძალიან. და ვიხსნებით, ყველაფერს ვაჩვენებთ ჩვენი ხასიათებისას, ყველაფერს, არაფერს არ ვიტოვებთ საიდუმლოდ. ამიტომ ყოველთვის არის საჭირო დისტანცია, ყოველთვის, რაც უფრო საინტერესოს გაგხდით, ქალებო. აი რატომ ხდება ის, რაც ხდება თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. და სწორედ რაზედაც ვისაუბრე, შედეგად მოყვება ამას. ურთიერთობის გაუფასიურებასთან დაკავშირებით. პიროვნება რაღაც აჭრილია, რაღაც უკვე გადაღლილია, დაძაბულია, თითქოს დაიძაბა, გადაიღალა ამ ურთიერთობით, რაღაცა მობეზრდა, უკვე რაღაც თვითკონტროლს კარგავს. და რა უნდა, აბა ნახოთ. რა უნდა? უნდა რაღაც ახალი. სიახლეები, სულის ზეიმი. მოდით ისევ თქვენზე ალბათ ეს დამოკიდებული, რაღაცნაირად გაახალისეთ ეს ურთიერთობა. გადაახალისეთ. ურთიერთობა სჭირდება გადაახალისება, რაღაც გამრავალფეროვნება. მოკიდეთ ხელი, წადით თეატრში, კინოში, სადმე ქალაქგარეთ, პიკნიკზე. უფრო შინაარსიანი, უფრო საინტერესო გახადეთ თქვენი ურთიერთობა. წადით სამეგობროში ერთად, იქეიფეთ. რატომაც არა. საჭიროა ზოგჯერ. ზოგჯერ იცით რა არის საჭირო? რომ დაშორდეთ ერთმანეთს. თქვენ სხვაგან წადით, ისიც სხვაგან წავიდეს. დასასვენებლად წადით ცალკე, ცალ-ცალკე. არა უშავს, გაიხედოს სხვისკენ რა მოხდა მერე. შეიძლება თქვენ თქვათ, რომ არა, ვერ აიტანთ ამას, რატო ვერ აიტანთ ეს მამაკაცია, რა მოხდა მერე.
გაიხედოს ხვისკენ, თქვენ უფრო სასურველი ქალი გახდებით მისთვის, რომ თქვენ აძლევთ მას იმდენ თავისუფლებას. თქვენ გამოდიხართ მის თვალში ბრძენი ქალი, ბრძენი, ჭკვიანი, დიპლომატიური ქალი, რომელიც აძლევს საყვარელ მამაკაცს, თქვენ წარმოიდგინეთ მე თავისუფლებას. წავიდეს, ეს არ იქნება ღალატი. ღალატი ეს არ იქნება, როცა თქვენ გეცოდინებათ თქვენი მამაკაცი, თქვენი ნებართვით არის სხვასთან, ეს უკვე ღალატად არ ითვლება. მაგრამ თუ თქვენ ჩუმად წავა სხვასთან და თქვენ ამაზე დაიწყებთ წიოკობას, მაშინ ეს იქნება უკვე ღალატი. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? თქვენი ნებართვით, თქვენი ნებით უნდა უთხრათ. მოდი წადი ცოტა ხანს ჩემგან, გადაუხვიე რომანტიული გადახვევა, გააკეთე, ვისთანაც გინდა იმასთან გაიარე. იცით როგორ გაიხარდება? უფრო მეტად დაგაფასებთ, უფრო მეტად ეყვარებით. და არსად არ წავა თქვენგან. შეიძლება ის გადახვევა მოახდინოს, ის რომანტიული რაღაცა კავშირი მოახდინოს, რაღაცა ინტიმი, მაგრამ ის იქნება ძალიან წუთიერი, ძალიან წამიერი, დროებითი, რაღაცა როგორც ერთჯერადი რაღაც მოხმარება, მაგრამ თქვენთან იქნება სტაბილურად. აი ეს ბევრმა ქალმა არ იცის, როგორ შეინარჩუნოთ საყვარელი მამაკაცს. ესე იგი, ნანობს პიროვნება იმას, რომ უბრალოდ მოწყინდა ურთიერთობა, მეტი არაფერი. გამოიჩინეთ დიპლომატია, გამოიჩინეთ ჭკუა, სიბრძნე, ქალური სიბრძნე და პიროვნება იქნება თქვენთან. და არ დაკარგავთ ამ პიროვნებას. რა თქმა უნდა, თუ გინდათ გულით, თქვენ არ დაკარგავთ ამ პიროვნებას. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, საჯარო გაშლა, ვიდეო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რატომ, რისთვის, რანაირად? რატომ ხდება ის, რაც ხდება? კონკრეტული სიტუაცია, თქვენი თქვენთან, თქვენი მფარველობა სამყაროს მიერ, მისი გრძნობები, თქვენი გრძნობები. მოკლედ, შევეხეთ ამას ყველაფერს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. იმედია, რომ ეს რჩევა ჩემგან პირადად და ტაროს რჩევაც და ეს ინფორმაცია თქვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო ურთიერთობის აღდგენისთვის და ურთიერთობის უფრო გამრავალფეროვნებისთვის, უფრო საინტერესო რომ გახდეს ორი ადამიანის ურთიერთობა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ გეცოდინებათ რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. გახვიდეთ თუ დარჩეთ ამა თუ იმ ურთიერთობიდან. დატოვოთ თუ გაუშვათ ესა თუ ის პიროვნება. ვინ არის, რითის უნდგავს, რა პიროვნება, ამაზე ყველაფერზე მიიღებთ პასუხს ტაროდან. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული და რაც ავარია, ღვთის მფარველობა. მომავალში ხ